საუბრები ავიაციაზე გიორგი მოლოდინიშვილთან ერთად დღეს ავიაციო განათლებაზე გვექნება. მითია თუ რეალობა, რომ ქართველი პილოტები ყველაზე მაგარი პროფესიონალები არიან? ამას ჩვენ სტუმრებთან ერთად გავარკვევთ. საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი, დღეს საავიაციო უნივერსიტეტიდან სტუმრებს მასპინძლობს გიორგი მოლოდინიშვილია ჩვენთან ერთად და დიმიტრი ლომიძე, საავიაციო უნივერსიტეტის საფრენოსნო მომზადების ფაკულტეტის დეკანი და ნიკა ტიკანაშვილი, საავიაციო უნივერსიტეტის საინჟინრო ფაკულტეტის დეკანი არიან. დილამშვიდობის გიორგი, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმრებს. დილამშვიდობის ბექა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს საუბრობთ ისეთ ფუნდამენტურ თემაზე, როგორც არის საავიაციო განათლება და მასთან დაკავშირებული გამოწვევები. 2019 წელს კომპანია ბოინგის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით, მომდევნო 20 წლის განმავლობაში საავიაციო სექტორს დაჭირდება დაახლოებით 2.500.000 ახალი სპეციალისტის მომზადება, რომელიც დამეთანხმებით საკმაოდ დიდი რაოდენობის სპეციალისტებია და საკმაოდ დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. ეს პრობლემა კი დღეს უკვე ძალიან მწვავედ დგას საქართველოში, რადგან ჩვენ განვიცდით საკმაოდ დიდ სიმცირეს საავიაციო სპეციალისტებისა. ამ თემებზე და არა მარტო ამ თემებზე ჩვენ ვისაუბრებთ საავიაციო უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან, რომლებიც გამოირჩევიან თავისი კარგი გამოცდილებით და კარგი აკადემიური საქმიანობით, როგორც საქართველოს ასევე საზღვარგარეთ. მე მივესალმებით ჩემს სტუმრებს, მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენ გვსტუმრობთ რუბრიკაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. ნიკა, პირველ რიგში მინდა საუბარი დავიწყო შენთან. მოდი შევეხოთ საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტს, როგორც ერთადერთ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას საქართველოში და ვისაუბროთ მის როლზე ზოგადად სექტორის განვითარებისთვის. ასევე მაინტერესებს, რა მიმართულებით ხდება თქვენთან სპეციალისტების მომზადება და რამდენად შეესაბამება საერთაშორისო მოთხოვნებს თქვენი სასწავლო პროგრამები. მადლობა. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, ყველა ავიატორს და ავიაციით დაინტერესებულ ადამიანებს. მინდა ასევე მადლობა მოგიხადოთ მოწვევისათვის და იმისათვის, რომ თქვენი საქმიანობით პოპულარიზაციას უწევთ ქვეყნისთვის ისეთ პრიორიტეტულ მიმართულებას და დარგს, როგორიც ავიაცია, ვინაიდან ყველას კარგად მოგვეხსენება, რომ ქვეყნის ეკონომიკური და მდგრადი განვითარების საწინდარი სწორედ ძლიერ ავიაციაზე გადის. რა შეეხება შეკითხვას, ვიდრე უშუალოდ საგანმანათლებლო დაწესებულების როლზე ვისაუბრებდით, იმისათვის რომ აყურებელმა უკეთ გაიგოს ზოგადად დამოკიდებულება საგანმანათლებლო დაწესებულებასა და საავიაციო სექტორს შორის, ნება მომეცით მცირე ანალიზი მოვიყვანო იმისა, თუ რა ტენდენციები მიმდინარეობს ამ კუთხით მსოფლიოში. თქვენ ახსენეთ ბოინგის კვლევა და მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად ავიასპეციალისტებზე მსოფლიოს მასშტაბით მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება. ასევე საყურადღებოა ის ფაქტი, რომ აღნიშნული ტენდენცია საქართველოშიც მწვავედ დგას. ჩვენ ვხედავთ აეროპორტების, ავიაკომპანიების გაზრდილ რაოდენობას ქვეყანაში და შესაბამისად ჩვენი უნივერსიტეტის პოზიციონირება უფრო აქტუალური ხდება, ვინაიდან მივაწოდოთ პროფესიონალი და მაღალკვალიფიციური კადრი შრომის ბაზარს. ამას ემატება ის გარემოებაც, რომ ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე ტექნოლოგიური პროგრესი იწევს შესაბამისი კვალიფიკაციით და კომპეტენციებით მოსამზადებელი კადრების აუცილებლობას. რაც შეეხება ჩვენი უნივერსიტეტის როლს ზოგადად საავიაციო სექტორის განვითარებაში, ამის მრავალი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ უშუალოდ ჩვენს მიერ მომზადებული კვალიფიციური კადრები და მათი საქმიანობის შედეგად. ამის დასტურია ასევე ისიც, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები წამყვან პოზიციებზე, ხელმძღვანელ პოზიციებზე მუშაობენ საავიაციო სექტორში თითქმის ყველა მიმართულებით, როგორც ავიაკომპანიებში, ასევე აეროპორტებში, ასევე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში, საქაერო ნავიგაციაში, თბილავიაში და საავიაციო სხვა დანაყოფებში და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში. ეს თავის მხრივ ჩვენი უნივერსიტეტის როლზე მეტყველებს და მისი ჩვენი უნივერსიტეტი არის ფუნდამენტური რგოლი საავიაციო სექტორის განვითარებისა მისი ხელმძღვანელის, დამფუძნებლის, პროფესორი სერგო ტეფნაძის ხელმძღვანელობით. მართლაც ბატონი სერგო, წლების განმავლობაში უდგას ამ მნიშვნელოვან ინსტიტუტს სათავეში და ძალიან კარგ და ქართულ საქმეს აკეთებს, რაც მთავარია და თქვენი როლი საავიაციო სფეროს განვითარებისთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდე. მოდი გადავიდეთ სასწავლო პროგრამებზე და მაინტერესებს მიმართულებები, რომელი კუთხითაც თქვენ ამზადებთ სპეციალისტებს. კი ბატონო, ჩვენმა უნივერსიტეტმა აკრედიტაციის საბჭოს გადაწყვეტილებით მიიღო უმაღლესი სასწავლო დაწესებულების უნივერსიტეტის სტატუსი, რაც გულისხმობს ავიასპეციალისტთა მომზადებას ყველა დონეზე და ყველა საფეხურზე, რაც დღეს შრომის ბაზარზე მოითხოვება. მიმდინარეობს ავიასპეციალისტების მომზადება როგორც საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე, ასევე გვაქვს პროფესიული მომზადების პროგრამები.
უნივერსიტეტში ფუნქციონირებს სამი ფაკულტეტი, ეს არის საფრენოსნო მომზადების ფაკულტეტი, საინჟინრო ფაკულტეტი და ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტი. აქ იგულისხმება ბიზნეს ადმინისტრირებასთან ერთად საავიაციო მენეჯმენტი და ფინანსები. ბატონო გიორგი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, უცხოეთში გაქვთ მიღებული მაგისტრის ხარისხი საავიაციო მენეჯმენტში და დამეთანხმებით, რამდენად პერსპექტიული პროფესიებია. მაგაზე ვისაუბრებ, ჩემთვის ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს სამი ძირითადი მიმართულებაა და ყველა ის საავიაციო ბაზარზე არსებული მოთხოვნა ფაქტიურად იფარება ჩვენი უნივერსიტეტის მიერ მომზადებული კურსდამთავრებულების. კეთილი, მე მინდა უკვე დიტოსთან გადავიდე შემდეგი შეკითხვით. დიტო, ძალიან ხშირად მეკითხებიან თუ რა დონემდე ხდება საქართველოში პილოტების, როგორც თვითფრინავის, ასე ვერტფრენის პილოტების მომზადება და ასევე ტექნიკურ მომსახურების პერსონალის. მოდი ვისაუბროთ მომზადების სპეციფიკაზე და ეტაპებზე და ასევე მაინტერესებს, რაც მთავარია, თქვენს მიერ გაცემული ლიცენზიით რამდენად შეუძლია ადამიანებს დასაქმდეს როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. მისალმებით კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ნამდვილად ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვამზადებთ პილოტებს. ჩვენთან არის სამი, ასე ვთქვათ, მიმართულება. ეს არის მოკლე სასწავლო კურსი, რომელიც ითვალისწინებს მოყვარული პილოტის მოწმობის აღებას, რომელიც შეუძლია გაეროს ნებისმიერ ადამიანს. შემდგომი არის პროფესიული მომზადება, ბატონ მანიკამაც ისაუბრა, და არის საბაკალავრო პროგრამა. მე ამ შემთხვევაში ძირითადად ყურადღებას გავამახვილებ საბაკალავრო პროგრამაზე. ჩვენ საბაკალავრო პროგრამაზე შეგვიძლია მოხდეთ ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარების საფუძველზე და საბაკალავრო პროგრამა ძირითადად შედგება სამი ნაწილისაგან. პირველი ნაწილი, ეს არის ის ზოგადი საგნები, რომელიც მნიშვნელოვანია ფრინავის ჩამოყალიბებისთვის. მაგალითად, რომ ავიღოთ, ეს არის ფიზიკა, მათემატიკა, ეს არის მაგალითად უსაფრთხოების მართვის სისტემა, სავიწრო შემთხვევების მოკვლევა და ანალიზი, ავიაციის საფუძვლები, ანუ ის ძირითადი საგნები, რომელიც სტუდენტს უვითარებს საბაზო ცოდნა. შემდგომ უკვე მესამე სემესტრიდან იწყება პროფესიული სასწავლო კურსები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ის სასწავლო მასალა, რომელიც უშუალოდ ფრინავს ჭირდება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ესეთია მაგალითად მეტეოროლოგია, საჰაერო ნავიგაცია, საჰაერო ხომალდის აღჭურვილობა, ფრენის დაგეგმა და მონიტორინგი და ასე შემდეგ. და მინდა ვთქვა, რომ ეს პროფესიული სასწავლო კურსები არის შეთანხმებული ასევე სამოქალაქო ავიაციის აგენტოს და აკმაყოფილებს საერთაშორისო მოთხოვნებს. ეს არის შეკითხვა იყო ზუსტად ჩემი ნენიკას და რამდენად აკმაყოფილებს და რამდენად გათვალისწინებულია საერთაშორისო. ჩვენ ვიცით ხო, რომ საავიაციო სფეროში განსაკუთრებით განათლების კუთხითაც ვითარდება, ძალიან იხვეწება და რამდენად ასე ფეხს უწყობთ ამ საერთაშორისო მოთხოვნებს, რაც არის მსოფლიოში. ნამდვილად შემიძლია სიამაყე თქვა, რომ ეს ნამდვილად ესეა ჩვენთან, რადგან ჩვენი კურსები აკმაყოფილებს ევროპის საავიაციო უსაფრთხოების აგენტოს მიერ დადგენილ მოთხოვნებს. აბსოლუტურად თეორიული მომზადების კურსები, მასალები არის ევროპის კანონმდებლობის შესაბამისად მორგებული და არის შეთანხმებული სამოქალაქო ავიაციის აგენტოსთან. ამის შემდგომ ინგლისურ ენაზე სწავლების დასრულების შემდგომ სტუდენტები უკვე მიდიან ჩვენს ბაზაზე, რომელიც მოგეხსენება, თქვენ გვაქვს ჩვენ ბაზა თელავში და თელავში გადიან პრაქტიკულ მომზადებას. ნამდვილად, მიმინო და უკვე აქ ხდება თეორიული ცოდნის გამტკიცება და გაღრმავება, რაც ამ ჩვენ ორი წლის განმავლობაში, ორი წელწად ნახევრის განმავლობაში ვისწავლეთ, ამის პრაქტიკულად განმტკიცება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა ტიპის მოწმობას იღებენ სტუდენტები? სტუდენტები იღებენ კომერციული პილოტის მოწმობას. ეს არის ის მოწმობა, რომელიც მათ აძლევს საშუალებას დასაქმნენ როგორც საქართველოს ავიაკომპანიებში, ასევე დაკონვერტირების შემთხვევაში. ნამდვილად, დაკონვერტირების შემთხვევაში საქართველოს ფარგლებს გარეთაც. თვითონ მოწმობას გასცემს სამოქალაქო ავიაციის აგენტო, რომელიც თქვენ მოგეხსენებათ, რომ არ ჩვენ იკაოს წევრი ქვეყანა და ეს არის საერთაშორისო მოწმობა, რომელიც ანიჭებს მათ უფლებას, რომ ისწავლონ საზღვარგარეთ, იფრინონ საზღვარგარეთ მათ შორის. ბაკალავრიატის დასრულების შემდეგ მათ უკვე შეუძლიათ ხო დასაქმება? ანუ ეს პროგრამა არის გარანტია იმისა, რომ პილოტი უკვე მომზადებულია ხო? თუ არის სხვა პროგრამებიც, რომელიც შეუძლია გააგრძელოს უნივერსიტეტის პარალელში? მადლობა. ნამდვილად, არა მარტო ბაკალავრიატის შემთხვევაში, მე ვთქვი, რომ გვაქვს ასევე პროფესიული მომზადება, რომელიც არის ორწლიანი და ამ პროფესიული მომზადების დროს პირდაპირ იწყებენ იმ საგნებს, რომელიც უშუალოდ ფრინავს ჭირდება, აი რაც ვილაპარაკ, ეს არის მეტეოროლოგია, ნავიგაცია და ასე შემდგომ. ამის დასრულების შემდგომაც შეუძლიათ დასაქმება პირდაპირ ავიაკომპანიებში. უბრალოდ ტენდენცია ზოგადად მსოფლიოში მოდის იმისკენ, რომ ითხოვენ მათ შორის უმაღლეს განათლებას. დიდი მადლობა, დიტო. მე ნიკასთან აუცილებლად უნდა გადავიდე, ჩემთვის საინტერესო საკითხი და ასე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს აინტერესებს გაცვლითი პროგრამა. მე ვიცი, რომ ძალიან
ძალიან საინტერესო გაცვლის პროგრამებს ახორციელებს ავიაციო უნივერსიტეტი და ასევე თანამშრომლობთ საკმაოდ საინტერესო საერთაშორისო საგანმანათლებლო ინსტიტუტებთან. კი. მადლობა ბატონო გიორგი ამ კითხვისათვის. ზოგადად ჩვენი უნივერსიტეტის ერთ-ერთი ძლიერი მხარე სწორედ თანამშრომლობაა. როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო დონეზე, ჩვენ ნახეთ ჩვენი უნივერსიტეტის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა მათ შორის ფოტოების სახით, მათ თელავის აეროპორტი და მინდა აღნიშნის ღირსია ნამდვილად ის ადგილობრივი მხარდაჭერა, რასაც ჩვენ უგრძნობთ თუნდაც განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროდან, იგივე ჩვენი უნივერსიტეტის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა მდებარეობს თელავის აეროპორტში და თელავის მერია თვითონ გუბერნატორი ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი ხშირად მოდიან და მათი მხარდაჭერა მინისტრიც იმყოფებოდა ჩვენ უნივერსიტეტში. ადგილობრივ დონეზე ჩვენ ამ მხარდაჭერას უგრძნობთ, რაც ჩვენთვის მოტივაციის მომცემია. რასაც შემდეგ უკვე გავყავართ საერთაშორისო ისო ასპარეზზე, ამ კუთხით ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა ისე ძლიერ მოთამაშეებთან სოფლიოს მასშტაბით, როგორც არის წამყვანი საავიაციო დაწესებულებები, მოგეხსენებათ პირველი საავიაციო მახსენდება ენაკი იყო, ხო? კი, ენაკის წარმომადგენლები ფოტოებზეც იქნება, კი, ფოტოებზეც იქნება მათი წარმომადგენლები ჩვენთან ორჯერ იმყოფებოდნენ. ეს არის პირველი საავიაციო სასწავლო დაწესებულება ევროპის მასშტაბით და ყველაზე ძლიერი სოფლიოში აღიარებული სასწავლო დაწესებულება. მათთან ჩვენი თანამშრომლობა აქტიურ ფაზაშია, გვაქვს თანამშრომლობის ხელშეკრულება და მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა ერთობლივი კვლევითი აქტივობების და ზოგადად საუკეთესო პრაქტიკის გაზიარების მიზნით. ამას გარდა ჩვენ გვყავს ბევრი საერთაშორისო პარტნიორი, რომლებთანაც გვაქვს ხელშეკრულებები, მემორანდუმები და ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები და თანამშრომლები უკვე იმყოფებოდნენ გაცვლის პროგრამებში ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ესპანეთი, პოლონეთი, ლიტვა, ლატვია, ჩეხეთი და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. მე მოკლედ მინდა შევეხო აუცილებლად თქვენს გეგმებს და ახალ პროგრამებს, რომელსაც თქვენ გეგმავთ რომ დანერგოთ უნივერსიტეტში და რა სახის სპეციალობები და პროგრამები რომელსაც დანერგვასაც თქვენ აპირებთ. ზოგადად საავიაციო, იმიტომ რომ დროში ვარ ძალიან შეზღუდულები. საავიაციო მიმართულებათ კარგად მოგეხსენებათ, რომ არის ყველაზე დინამიკური სატრანსპორტო სფერო და შესაბამისად სწრაფად განვითარება და მზარდი დარგია. ჩვენ დღეს არსებული მოთხოვნებიდან გამომდინარე, საავიაციო ბაზრიდან მოთხოვნად ყველა მიმართულებას ვამზადებთ, დამოკიდებულია შემდეგ განვითარებაზე, მოთხოვნაზე და შესაბამისად უნივერსიტეტი მზადაა, რომ მოამზადოს დამატებით ნებისმიერი სპეციალობის სტუდენტი და კურსდამთავრებული. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონებო, ესეთი საინტერესო საუბრისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ტელემაყურებელი ძალიან ბევრი დაფიქრდება საავიაციო პროფესიის არჩევის კუთხით. მე კი გეტყვით, რომ ჩვენ შევხვდებით მომავალ ორშაბათს საინტერესო თემებით და საინტერესო სტუმრებთან ერთად. ნახვამდის.